Sionista patriarhul adresa pe domnul Sahorit, pe lista sasului ro seminarii stec, anim cu elit Georgiu Vașalom, zic că a fost cel mai spiritual istomartil, și dobi seama mai întâi am plătit cu tău încă trei întrebări de lisa, dar rarist tău își suplebă trei întrebări mărte, văd zălind să interesezi cine. Dia, tu ești sori bizanet rom, adamian ta zălind din nătul să așa iei altis mărte o trecere, individualul rădă tău își subrodes moda, tău își suplebis arsi, mas rogurț, mas rătz miac dar iadul rădă tău își suplebă, misiazul disico tău își suplebă, magram. Ჩვენ რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა გვაინტერესებს რა არის ჭეშმარიტი თავისუფლება, ხოლო ჭეშმარიტი თავისუფლების არსი განსაზღვრებულია სწორედ წმინდა ეკლესიის მამათა მიერ. Უპირველეს და უმთავრეს ყოვლისა უნდა ვთქვათ ის, რომ სწორედაც რომ თავისუფლება ეს არის ის ერთ-ერთი თვისება ადამიანის ხატების ღვთის მიმართ, რომელიც ღმერთმა თავიდანვე ჩადო ადამიანში, თქვენ იცით რომ Biblieași țării erau mertma, ca să-i șecmna, hat Adams Gaussa Twista, dai hat ebisei terti gamovlinde basoret, ca hlaut tavi supleba, uprosurat arcevani, azrobrivi arcevani, azrovneba, romeliz gamovi hat eba arcevani. Tu când ești zmogeh se nebatrom, șeidle bait cu astrom, tavi suplebi, sapuzueli ari soret arcevani, holan tu chi adamies arcevani, supleba raus, masar, tavi supleba raus. Soret amit omaris, aris asti kitkhva dasvuli da mamata exegetta mier rom kho mitsoda gmertma rom adami daeva shechabden agzaruli khis naqobs ara khes snobadisas ketilisasas borotisas naqobs da rad dargo mashir gmertma is khe ik da amaze tsalsakhat avs katsemuli pasukhi basilidis grigolnosels grigolftis metqols da ara ert sva saeklesio mozvars krepsitat ro tsarmovadginot მათი მოძრება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, შემდეგში მდგომარეობს, რომ რომ არა ეს ხე ადამიანს არ ექნებოდა არჩევანის უფლება. Ანუ ღმერთმა ადამიანი სრულ სიკეთეში განაწესა, განაწესა სამოთხეში, მაგრამ იქვე მისცა მას არჩევანის უფლება. Ანუ უთხრა, თუ კი შენ არ გინდა ეს ყველაფერი, მე შენ ამას არ გაიძულებ და აბატონო ბოროტების გზა, ვინაიდან თუ კი ამას გააკეთებთ, სიკვდილით მოკვდებით. Mertva se utra, da, ca să obriu aici, Isra, sam tu valut aici. Nami șemdgum, tavi supleba, mama tamir, galmarte bulie, operele scoli sa, rugurt sa, ploba sa, utari tavi sa, anu. Tu uite, onda e situația cu umleba, ce n-ar avea, a ca irte, urina munda gavarciu, te știa ce au. Hudebite astea, galmarte, bazai, cu muzanetro, adamia ne bih știat, tavi subrod galmarte, avea, anu, stima sa, magalitat, hoila zestcot. Snubili galmarte barari, tau splebi saro, tau splebari si, rad spinda ima svak etepe, sari tau spleba da. Cerunda od kota u celebrat isro mesar aris tau spleba, es aris ubrau arcevanis upleba. Im arcevanis a romelis kide vrtkal od kvatrum gmertva misa adamias. Magram tau supleba u kui ari mopove buli šedegi, anu šen ra irčije, rogura irčije, რატო მაირჩიე და რაც აირჩიე იმას როგორ მიყვები. აი ეს არის უკვე შედეგია თავისუფლება და მოგახსენებდით რომ ქართული სიტყვა თავისუფლება ძალიან კარგად გამოხატავს ნამის არს თავისუფალია რა თავის იგულისხმება საკუთარი თავი უფალი მოგახსენებდა თქვენ ბატონი ანუ ადამიანი რომელიც საკუთარ თავს განაგებს საკუთარ თავს ფლობს ფლობს საკუთარ ნებებს, საკუთარ ვთქვათ გულისტქმებს, ფლობს საკუთარ ვთქვათ ცოდვისადმი მიდრეკილებებს, აი ასეთი არის ეს არის თავისუფლების არსი. Აი მაცხოვარი ძალიან კარგად ბრძანებს რომ შეიცანი ჭეშმარიტება და ჭეშმარიტება გაგათავისუფლებ თქვენ. Რას ნიშნავს ეს? შეიცანი ჭეშმარიტება ნიშნავს რა თქმა უნდა ქრისტეს შეცნობას. Da, ისრომ ჭეშმარიტება გაგათავისუფლებს თქვენ რიდისგან გვათავისუფლებს ეს ჭეშმარიტება. ჭეშმარიტება გვათავისუფლებს ცოდვათაგან. Ანუ ადამიანი მით უფრო ხდება თავისუფალი რამდენადაც ის ჩამოშორდება ცოდოს. Აი მაგალითად ყოფითი მაგალითი რო ავიღოთ, არა თუ კი ადამიანი მაგალითად სიძვის ცოდვაში იყო და მან ეს ცოდვა დაამარცხა. Ესე იგი მან ნიშნავს, ეს ნიშნავს იმას, რომ მან კიდევ ერთი ცოდვის ბორკელი ჩამოიხსნა,
და შესაბამისად კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგა ჭეშმარიტ თავისუფლების კრიზისში. Მაგალითად, ადამიანი განეკითხავდა, ლანძღავდა, შურდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Და მან ეს სოდვა მოიშორა, მან ეს სოდვა დაამარცხა საკუთარ თავში. Ეს ნიშნავს იმას, რომ მან კიდევ ერთი ტყვეობის, ბოროტობის ტყვეობის ბორკილი ჩამოიშორა და გადადგა კიდევ ერთი ნაბიჯი თავისუფლებისგან და რეალურად ქრისტიანის ცხოვრება ეს არის მუდმივი დაუსრულებელი სვლა ჭეშმარიტ თავისუფლებისგან რომელიც ქრისტეში. აქ ერთი რამ არის კიდევ ცოტა ის საინტერესო რომ ხშირად აი ჩვენ ვახსენეთ რომ ადამიანების დიდ ნაწილს თავისუფლება გონი ის რაც მე მინდა იმას ვაკეთებ და რეალურად ეს არის სწორედ მონობა. Აი პავლე მოციქული ამბობს რომ ვინც ვისგან არის ძლეული მისი მონა, ანუ თუკი ადამიანი თუკი ადამიანი ბოროტებას ჩადის, თქვათ არა, რეალურად ის თავისუფალი კი არ არის, ის არის იმ ბოროტების აღმსრულებელი, იმ ბოროტების ნების გამომხატველი, რომელსაც ის მისდა ნებსით უნებლიეთ ემორჩილება. ვინაიდან რაღაცა ცოდვას ჩადის, ესე იგი ცოდვის მონაა. აქ ჩვენ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ თავისუფლებისკენ სვლა, ჩვენ ვთქვით, რომ პირდაპირ კავშირშია, თქვათ, ცოდვასთან ბრძოლას მიმართება. ანუ ეს არის რეალური თავისუფლება და რა თქმა უნდა ეს დაკავშირებულია ჩვენი არჩევანზე. ჩვენს არჩევანზე, როგორც უკვე აღნიშნეთ არა, ანუ ადამიანი ირჩევს და რასაც ირჩევს, ხა და პავლე მოციქულს ასევე დავიმოწოთ კიდევ ერთხელ კორინთელთა მიმართების სტოლაში ის ამბობს, რომ ყველაფერი შესაძლებელია ჩემთვის, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო როდია. ანუ ადამიანს შეუძლია ყველაფერი გააკეთოს, მის არჩევანს თავად ღმერთიც არ უზღუდავს მას, მაგრამ თავისუფლად ხადია, მან უნდა ისოდეს, რომ ყოველთვის მოიმკის იმას, რასაც დასთეს. ანუ თუ კი ის დასთეს სიკეთეს, სიკეთეს მოიმკის და თუ კი დასთეს ბორო, ანუ ეს მისი თავისუფლების ნების შედეგი იქნება. რეალურად ადამიანის ცხოვრებაც ეს არის არა გამოხატულება შენი თავისუფალი ნებისა. შენი თავისუფალი ნებით რასაც აღასრულებ, ისეთი ცხოვრება გაქვს, ისეთი ადამიანი ხარ. თუ რას ნიშნავს გამოხატვის თავისუფლება, მაგრამ გიორგი, როგორც წმინდანები გვასწავლიან, საუბარი არის იმაზე, რომ თავისუფლება ეს არის ასევე პასუხისმგებლობა, პასუხისმგებლობა საკუთარ თავთან და გარე სამყაროსთან, ხო? იმიტომ რომ ადამიანის შინაგანი მდგომარეობა, რაც არის, ან ადამიანის შინაგანი მდგომარეობას განსაზღვრავს ეს გარეგანი მდგომარეობა, ჩვენი ქმედებები განსაზღვრავს თუ როგორ ვიქცევით, რას ვაკეთებთ, რა გზას ვირჩევთ და ასე შემდეგ, ხო? თქვენის ნებართვი ჩვენი პატრიარქის სიტყვებს ამოვიკითხავ, პატრიარქი ბრძანებს, რომ თავისუფლების მოპოვება რთულია. მონობაში დარჩენა იოლი, მაგრამ თავისუფლების შედეგი მარადიული ნეტარება, მონობისა კი მარადიული სიკვდილი. ნამდვილად, აბსოლუტურად მართებულია თავისუფლად ცხადია მისი უწმინდესობის თქვენს მიერ აღმოკითხული სიტყვები. იმიტომ რომ თავისუფლების სწორი გაგება სწორედ ამას ეფუძნება, როგორც უკვე ვთქვით, რომ თუ კი ადამიანი მოიპოვებს ნამდვილ თავისუფლებას, ის თავისთავად ამ ქვეყანაზევე უკვე იბრძვის 64-ის, აი ზეცის მოქალაქეა ადამიანი რა, როგორც მოციქული ბრძანებს, ამ ზეცის მოქალაქეობა სწორედ გადის თავისუფლებისთვის ბრძოლაზე. და თავისუფლების ბრძოლა ეს არის რაღაც ეფემერული არ არის, თავისთავად ცხადია და რაღაც ესეთი რაღაც სადღეგრძელო სტილში ნათქვამი, თავისუფლების ბრძოლა გადის ბრძოლა საკუთარ თავთან და ბრძოლა საკუთარი სულისა და მოყვასის საკეთილი დღეოდ. რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენებ უფლების გამოხატვას, ანუ ჩვენ დღეს ეს ხშირად ხდება ეს ტერმინი, რომ აი ჩემი უფლებაა ეს უფლების ასე ვქოთ გამოხატვის თავისუფლება დაცული უნდა იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავისუფლად ხადია ასეც უნდა იყოს. ეხლა ისეთ აი მაგრამ აქ ზღვარი უნდა დაიდოს აუცილებლად. რას ნიშნავს ეს? რა თქმა უნდა მე ღმერთმა მომცა ნება იმისა, რომ გამოვხატო ჩემი უფლება და კიდევ ერთხელ ჩემს ცხოვრებაზე მე თვითონ ვარ პასუხისგებელი, მაგრამ თუ კი ჩემს მიერ გამოხატული ნება მეორე ადამიანს ხელყოფს, ეს თავისუფლად ხადია აქ უკვე კი ბატონო. იცით, თუ კი ჩვენ ვიტყვით იმას, რომ აი ადამიანი რატომაც არა ადამიანმა უნდა აკეთოს ის რაც უნდა, მაშინ აი მაგალითად თუნდაც სამოქალაქო კანონმდებლობით არა, რატო იჯება მაგალითად მკვლელი? მას უნდა და მოკლა თქვათ არა, რატომ იჯება ყაჩაღი? მან გამოხატა თავისუფლება და იყა ჩაღავ თქვა. ანუ
მივდივართ სრულ აბსურდამდე და ბოროტების აბსოლუტურ ესე იგი დამკვიდრებამდე, რომ მაშინ აღარ ყოფილა ზღვარი, მაშინ თუ კი ჩვენ ისე აი რაც პავლე მოციქული ამბობს, რომ ყველაფრის ქმნა შემიძლია, მაგრამ ყველაფერი სასარგებლო არ არის. აი ეს და თუ კი შენი გამოხატვის უფლება მე შეურაც მყოფს. თავისთავად ხადია აქ უკვე დიდი ზღვარი დევს. ეს უკვე გამოხატვის უფლება კი აღარ არის, ეს უკვე მთავრდება იქ, სადაც იწყება მეორე ადამიანის თავისუფლება. კი ბატონო, კი ბატონო. და რაც ყველაზე მთავარი და არ პატივისცემა მეორე ადამიანის თავისუფლების. აი ესა ყველაზე მთავარი, რომ ესე იგი შენ მიგაჩნიათ, ხო, ეს ამპარტავნებიდან იყოს სათავეს, რომ შენ მიგაჩნიათ, რომ შენ ყველაფრის უფლება გაქვს და თუნდაც შენი გამოხატვის შედეგად ვიღაც მეორე დაზიანდეს პიროვნება თუ პიროვნებები და შენ ეს არ გაინტერესებს, იმიტომ რომ ამას ახკუთ ამპარტავნებით უყურებ და შენ ის შენზე დამცრობელი გგონია, ვის მიმართაც ამ უფლებას არ უყურებ. მაგრამ თავისთავად ხადია ეს ასე არ არის. აი ხშირად ჩვენ აი ხვდებით ამ ჭრილში რომ განვიხილოთ მაგალითად აი უფლება და თანასწორობა, თქვა. აი მაგალითად აი ქალისა და კაცის, აი ხშირად საუბრობენ რომ აი გენდერული თანასწორობა უნდა იყოს, ყველა თანასწორია. მე მინდა გითხრათ ერთი რამ, რომ პრინციპში ყველა მისის ეს ისედაც, რომ პირველად საერთოდ ადამიანები რომ ღვთისმოსავი თანასწორნი არიან, ეკლესიამ თქვა ეს, ქრისტიანულმა ეკლესიამ, რომაში როცა მსოფლიო მონათლობელობის ჭაობში იყო, აი რომის იმპერიის, რომის იმპერია ხო მაშინ დომინანტი სახელმწიფო იყო და თვითონ ქრისტიანულ რელიგიას როგორც რელიგია რომის იმპერიას ჩაისახა, იმიტომ რომ თქვენიც პალესტინა მაშინ რომის დაქვემდებარებაში იყო, არა? მაგრამ პირველად სწორედ ამ ჭაობში თქვა განკაცებული აღმართვა, რომ ყველა ადამიანი თანასწორია. ყველა ადამიანი ღვთისმოსავი თანასწორია. გახსოვთ შუშანიკის წაენბაშერი ძალიან კარგად, როცა ვარსქენი ძალადობს და აწამებს შუშანიკს, შუშანიკი მას ეუბნება, რომ მოვა დრო, როცა მე და შენ განვიზჯებით მიუკერძოებელი ღმერთის წინაშე, სადაც არ არის თვალღებაი, ანუ სადაც არ არის მიკერძოება და სადაც მე და შენ თანაბარ სიტყვას ვიტყვით ღვთისმოსავი. აი ესე უბნებ ამ სიტყვებით და მაგრამ აქ ჩვენ ხვდებით ერთ ძალიან მნიშვნელოვანი ცნების აღრევას ამ ყველაფერში. თანასწორობა არ ნიშნავს იერარქიულ ღვევას. იმიტომ რომ ხშირად ამას ასე განიხილავენ. ხო მაგალითად როცა ჩვენ აი ცოლქვრის ჭრილში როგორ განვიხილოთ, არა? როცა პავლე მოციქული ამბობს რომ ქმარია ცოლი თავისა, როგორც ქრისტეა თავი ეკლესიისა, ეს არნიშნავს იმას, რომ ქმარი როგორც იმპერატორია და ცოლი მონაა. ხო არავითარ შემთხვევაში პირიქით ეს აღმატებულ პასუხისგებლობას ნიშნავს. შენი მეუღლისა და ასე ნებისმიერი იერარქია, თქვა, სასრულო იქნება თუ საერო, სადაც იერარქია არ არის, იქ ქაოსია. ვინაიდან იერარქიულობა ნიშნავს შენსადმი დაქვემდებურებისადმი ზრუნველობით და პასუხისგებლობის დამოკიდებულებას. რისი მაგალითიც მაცხოვრა მოგს. აი ეს არის ყველა საოცარი, რომ იერარქიულად მაღლა დგომა ნიშნავს რეალურად მსახურებას, შენს დაქვემდებურებებს, არა ზემოდან ყურებას, მსახურებას. როგორც გახსოვთ თქვენ უფალ მამისის, როცა დიდხუჩაბას მოციქულებს ფეხები დაბანა, გახსოვთ ალბათ თქვენო, მეო, ნუ ვერ მიხვდნენ მოციქულები რატო გააკეთა უფალ მამისს და მე უხსნის, რომ თქვენ მე მოძღვარს მეძახითო და ასეც არის, მე თქვენი მოძღვარი ვარო და მე თქვენ მოძღვარმა თქვენ ფეხები დაგბადეთ. ასე უყობდით ერთმანეთს, ვინაიდან ვისაც თქვენ შორის უნდა უფროსობა იყოს თქვენ და მსახ. აი ეს არის ასე ვთქვათ სწორი გაგება თანაბარ უფლებიანობისა, ანუ რა თქმა უნდა იერარქიის გათვალისწინებით. მაგრამ გიორგი, როგორ შეიძლება გაკონტროლოთ აი ეს ზღვარი, რომ სხვისი თავისუფლება არ შევზღუდოთ? სხვასაც მივცეთ გამოხატვის შესაძლებლობა, რომ გამოხატოს თავადაც საკუთარი არჩევანი და სურვილი. იქ ძალიან სწორი ჭრილში დასმული კითხვა გახლავთ, იმიტომ რომ ხშირად ადამიანი ჩვენ თქვით ეს უკვე რომ ამპარტავნებით გაჟღენთილი, ასე ვთქვათ, ვეღარ საზღვავს უკვე რა არის მისი უბდა, მას გონია რომ ყველაფრის უფლება აქვს. როგორ უნდა აკონტროლოს თქვენ ბძანეთ? აი სწორედ ამაში ეხმარება მას ქრისტიანობა. აკონტროლოს უნდა სიმდაბლის შეგრძნებით და თავისუფლების სწორი გაგებით, რომ რა არის თავისუფლება, რომ თავისუფლება არ არის კიდევ ერთხელ აღნიშნო, რაც მინდა ის ვაკეთო. როცა მე აი ქრისტიანობაში რა არის, როცა მე რაიმე ქმედებას აღვასრულებ, თუნდაც რაიმე სიტყვა უნდა წარმოთქვა, პირველ რიგში უნდა დავფიქრდე, ჩემი სიტყვა და ჩემი საქმე მოეწონება ღმერთს თუ არ მოეწონება. შესაბამისად, სარგებლის მომტანი იქნება ადამიანისადმი თუ არ იქნება. აი სულად რომ 100%-იანი მართალი იყოს ადამიანი და მეორე ჩვენ ხშირად ხვდებით ამ პრობლემასაც სამწუხაროდ, აი
amatis, să tu cât cultură, ba, ho, lotsa, ca ei sori, coltis, ma colt, martalihar, colapris expertihar, colaperiisi, colac cu un da asta, lo, martoșehar, martalihar, real, tu natai, da, tauis martalihar, zicem, și har mudmi vada. Adam i-a dat evașe sude, ba, sori, da, mașic gumare obda. Adam i-a dat, tu gamu zebne, samo tu. Ce-a de nelit sodu izgamo, isod varoșe, n-a nimic, ico e miute obda, ma, cum ești, rato, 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 Daitske ertmanetsis gadabralebano, arasakutar tavshi danashaulis pouna. Ertmanets gada, bolos gmerts gadaabrales qolaperi, kho, shero khali bomiqvani, shero gveli gaachini, ertsreze tsrialebs katsobrioba. Ai mtavresi aris ai chven chven patriarkis sitqebi moishvelia da chveni utsmindesi zalyan khshirat mozgobs amasan dakavshirebit, ro zalyan guaqlia mosmenis kultura. Ratsaruda miughebeli iqos shentvis. Meore adamiane saubari shen mas minimum da mousmino. Ege vi shenze karks ampobs tvkat, kho, kho sheileba, kho ar sheileba, sul shen ambobde karks, kho. Es erti da meore itstei rats ar unda simartlit iqos gazhgentili, ase tvkat, sheni tsinadadeba da sitqvebi, tuki sheni simartlit meore adamias da azianeb, gmerti ase simartles ar sheiqmerebs. Ai me gagaxsneb tken Ioanes sakharebashi მოთხრობილ სამარტელ დედაკაცსა და მაცხური შეხვედრას. ეხა ყოველას იცი, ყველამ იცის ეხა ეს როგორ შეხვდება მაცხო, როგორ დიალოგი არის უფალსა და ამ ქალ შორის. ეხლა უფალს როეთქო ამ ქალისთვის, რომ შე მრუშო, შე მეძაო, შე ავის რამდენიმე ქმარ გამონაცრო, სიმართლეს ეტყოდა. მაგრამ ის ქალი გაიქცეოდა, არ დაუჯერებდა ხო თავის თავს. ანუ არა მარტო ის თუ კიდევ ერთხელ ჯერ სრული სიმართლე მარტო ღმერთს განეკუთვნება ეს ერთი და მეორე მეორე რაც არ უნდა კონკრეტულ საკითხში მართლის თქმელი იყო თუ კი შენი სიმართლე მეორე ადამიანს დააზიანებს სიტყვითაც და ბითუბეტეს საქმით ასეთი სიმართლე ღვთისგან უბრალოდ არ მიიღება იმიტომ რომ ქრისტიანობაში თავარი არის ადაეს არნიშნავს იმას რომ ადამიანს ტყუილი უთხრა თქმის ფორმა აქვს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ასევე პატივის სემაზე აი ყველაფერი გადის პატივის სემაზე რაც არ უნდა მიუღებელი იყოს ჩემთვის შენი აზრი მე შენ პატივს მაინც და შენს ას ვისმენ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და აი ზოგადად უნდა ითქვას ის რომ ადამიანი აი ქრისტიანობას რომ ამას გვასწავლის ჩვენ რომ ადამიანი უნდა იყოს თამდაბალი და არასოდეს რაღაცნაირად აი როცა ისეთ როგორც ამპარტავნება ანტონი დიდი ბრძანებს რომ ამპარტავნება ყველა ცოდვის სათავეა. ასევე თამდაბლობა არის ყველა სათნოებათა საფუძველი. იმიტომ რომ როცა ადამიანი თამდაბალია, მას ის უბრალოდ არ იკადრებს იმას, რომ სხვას არ მოусმინოს და სხვაზე წინ დააყენოს თავი. და ამის გამო სწორედ ღმერთ იმას აჯილდოვებს, ვინაიდან ვინც თავს დაიმდაბლებს, იგი ამალდება. Როდის გეგი როგორც წმინდა მამები გვასწავლიან თავისუფლება თუ გინდა მოიპოვო თავდაპირველად თუნდა გათავისუფლდე საკუთარი თავისგან რაც იმას ნიშნავს რომ ანუ სწორედ ჩვენს თავზე უნდა დაუფიქრდეთ თავდაპირველად ავმაღლდეთ ჩვენს თავზე მეტად ანუ დავთურგნოთ ის ცოდვები და ის მიდრეკილებები ის ვნებები და ასე შემდეგ რაც ადამიანს გააჩნია და ალბათ ადამიანი როდესაც საკუთარ თავს უღრმავდება პირველ რიგში საკუთარ თავს უღრმავდება ამ დროს უფრო მეტი შესაძლებლობა გვეძლევა ალბათ რომ მოვიპოვოთ ეს თავისუფლება სწორედ. დიახ, მართლა აბსოლუტურად სწორი ბზანებაა ჩვენ ამ ანუ რაზე გადის ეს ეს როცა ადამიანი დაფიქრდება რა არის ეს თავისუფლების მოპოვება ისე დადის აი ეფრემასური სიტყვებზე რომ მომანიჭი მე უფალო განსთა თვითსა ცოდვათ და არა განკითხავს მისა ჩემის აქედან იწყება თავისუფლება. როცა ადამიანი ფიქრობს საკუთარ თავზე, საკუთარ ცოდვებზე და არა ვიღაცის თქვა და ცოდვებზე და ანუ ხშირად ჩვენ ხვდებით რაღაცა სოფლიო გადარჩენის იდეით შეპყრობილ ადამიანებს, რომელთაც საკუთარი თავი არ განუჯია და არ განუგდა, აი მას ხო ეს მუდმივი თემა ზანებს, რომ ესე იგი როგორ შეგიძლია შენ შენს ბას უთხრა რომ მოდი ამოგიღო თვალიდან, ესე იგი ბეწვი და ამ დროს შენს თავში და თვალში ლოდს ვერ ხედავ. ეს მუდმივი პრობლემაა ზოგადად კაცობრიობისა. რეალურად აი კაცობრიობა დღიდან მისი დასაბამის ამ წრეში ტრიალებს. ეს აი შექმნას არა ზოგადად ეს მარტო თავისუფლებას არ ეხება. ეს აი ხშირად ადამიანი ცდილობს რომ კაცობრიობის ისტორია დღევანდელობის ჩასვლით გაჟენთილია აი ამით რომ ცდილობს ადამიანი რომ შექმნას საკუთარი ცხოვრება სადაც ღმერთი არ იქნება. აი წარღვნა სწორედ ამიტომ მოხდა ხო? იმიტომ რომ იმ ადამიანებმა დაიწყეს
Srunua imaz ro sheiknat sakutari tsxovreba gmertis gareshi. Amitob gadarcha is vins gmertan darcha qidobashi tvkat ara da tkuens qidoban eklesis tsinasakhi ari, kho? Babilonis godolis eris agreva, amitob moxta ro adamianeba gadatsqutes e koshkis ageba da aso gmertebat gaxtoba sakutari tavise sadats gmerti ar dasjirdebodat. Amitob aguria gmertmaenebi da gaotsxodel. Sodomi da gomuri, atom amitob moxta, kho? Tsa adamianeba gadatsqutes ro ai აღვირახსნილობა არის თავისუფლება, აი ჩვენ შეგვიძლია გავალ პარალელ დღევანდელ დღესაც, ხო ეს დღეს ხო არ დაწყებულა. მეც საზგეთოთ აი მაგალითად გრიგოლ ნოსელი ამბობს, რომ ახალ აღთქმაში არც ერთი ცოდვა არ არის ახალი. ყველა ეს ცოდვა ძველ აღთქმაში მოხდა უკვე. Და ქრისტე ამიტომ მოვიდა სწორედ მაშინ როცა მოვიდა, რომ ანუ ყველანაირი სიბილცის გამოვლინება თავისი უმადღლესი კაცმოყვარეობითა და მოწყალებით, ესე იგი, შთაეკრო და წაეშალა. Da, amitom moxta. Ai dresats ro davakurdet, ai magalte chven gvisaubri amas dakavshirebit teknologizatsiis protsesi ara? Es ratkma unda eklesia qovls miesalmeba, vtkat am ganvitarebas, vtkat ik kompyuteri, avtomobili, tsitrinavi, ase shemdeg, magram dresats xteba es vtkat es protsesi ro adamiani stilobs ro shekmnas iseti samqaro, sadats gmerti ar chaereva. Da, sadas tu toni kteba gmerti misi azrit. Tu ton ganagebs, da sa tuga tamas. Ibat, ibat, aistotesari ro. Mas guber, aist, mas goniero tavisupleba aris istrom tu tonari qualapris upali. Da, mas ras tu tonari sa iskot gmerti. Gmertis gareshe. Chesmerde gmertis gareshe. Qovoldis krakhi tavrdeba es da. Svatashuis, qvelaze metat rasachinobs amas. Da chvena, tkens televizorjis konda mas sina tamaze saubari ro. Sikudili. Adamienii mei răsăruna șekmenas, răsăruna miacțius, răsăruna sa medicină, sectorul și gargoebit, gamulindes, răsăruna da caihal garzdaos, anitus, ca da sa organoebi, siclus, vremenga, anu, sicudilit, hmerti, axenim, adamienii răsăruna șekmenas, adamienii arapiria, da, ca sa careba și amusit, spun, scurio, ertit mi zgheris, gagheu, bazda, gagheu, bazda, gagheu, bazda, gagheu, bazda, gagheu, Am ქვეყანაზე მოსვლაც კი არავის უკითხავს და არც ასვლას კითხავს ვინმე. Ძალიანად 100% ქრისტიანში. Ამიტომ ეს თავისუფლება ადამიანმა არ უნდა გამოიყენოს ამ ცხოვრებით, რომ ეს თავისუფლების, ასე ვთქვათ, ესეც უნდა ვთქვათ აუცილებლად და ამით წავიდეთ დასასრულისკენ, რომ თავისუფლების, ასე ვთქვათ, არასწორად გამოყენება, ან სწორად გამოყენება ადამიანს მხოლოდ ამ ქვეყანაზე შეუძლია. Იმ ქვეყნად უკვე იმკის აქ დათესლის შედეგს. Იქ უკვე ვეღარ თესავს ადამიანი. Იქვე შედეგის მომკის ჟამია. Ამიტომ თავისუფლება, რომელიც არჩევანზეა დამოკიდებული და კიდევ ერთხელ ნიშნავს სწორაცვლას და ცოდვებთან ბრძოლას და სხვისი თავისუფლების პატივისცემას, ეს ამ ქვეყანად არის მოსამუშაკებელი. Და აი ღმერთმა ინებოს, რომ თუკი ადამიანი აი ასე იცხოვრებს, ის მოიპოვებს ნამდვილ თავისუფლებას და არა თუ მოიპოვებს, ის უკვე ნამდვილად თავისუფალია ამ ქვეყანაზევე. Თავარია ვიყოთ რწმენაში და თავისუფლად შეგვიძლია რომ აღვიქვათ სწორად რას ნიშნავს ჭეშმარიტი თავისუფლება. Ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენ სტუდიის სტუმარი. Წარმატებებს გისურვებთ და გმშვიდობებთ. შევახსენებ მაყურებელს სიონის საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური თბილისის სასულიერო სემინარიის დეკანი მღვდელი გიორგი ვაშალომიძე იყო ჩვენ სტუმარი.